გამარჯობა, ეს არის სამი დმაქსის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 2. ამ ვიდეო გაკვეთილში ახსენებთ ობიექტებს. ეს არის create tab-ი, საიდანაც შეგვიძლია შევქნათ სტანდარტული პრიმიტივები. ანუ სტანდარტული მოდელები. შეგვიძლია alt w-ით გავადიდოთ ეს და შევქნათ თითოეული ობიექტი. პირველი არის box-ი 5. ანუ პირველ რიგში დაკლიკებით ესე გამოუწევთ, აუშვებთ ხელს და მე სიმაღლეს ვაყენებთ. თითოეული განსხვავდება როგორ იქნება. ეს არის box-ი. შემდეგ cone-ი, იგივე სვაკეთებს. ჯერ ვაკლიკებთ მის დიამეტრს ვაყენებთ. შემდეგ უშვებთ მის სიმაღლეს ვაყენებთ და კიდევ ერთხელ ჩამოუწევთ, რომ წვერი გაუკეთეთ და დავაკლიკებთ კიდევ ერთხელ. სფერო ყველაზე ადვილია, უბრალოდ დავაკლიკებთ და გამოუწევთ და ეგ არის. მარტო რადიუსი დგება. F4 შეგვიძლია ჩავწოთ პოლიგონების დასანახად. ჯეოსფერო თითქმის არ განსხვავდება, მაგრამ სხვანაირი შეიპი აქვს, ანუ ფორმა, პოლიგონების ფორმა აქვს სხვანაირი. ის შეიძლება გამოიყენება. შემდეგ ცილინდრი. ტიუბ. ცილინდრის მსგავსია. მაგრამ მილი არის უბრალო. შემდეგ ტორუს. პირველ დაკლიკებით მისი პირველი რადიუსი იზრდება, ანუ მისი სრული ზომა და შემდეგ უკვე მისი სისქე. ვაკლიკებთ, წევთ, უშვებთ ხელს, შემდეგ მაუსი, ეხა მაგალითად დაკლიკებული არ მაქვს, უბრალოდ აკეთებ თავდარებ. მისი სისქე რო სასურველი იქნება, ერთხელ დავაკლიკებ და ისე დადგება. წინა ვიდეო გუთილში ახსენეთ, რომ თუ დაუშვათ გვინდა, რომ შექმნის მე მდგომარეობიდან გამოვიდეთ, ეხლა რომ დაიწყო კლიკები, კუბების გაკეთებას დაიწყებს პროგრამა. ამიტომ ეხლა აი ეს მონიშნული, რომ როგორც ხედავთ ლურჯად, უბრალოდ მარჯვენა ღილაკი შემიძლია დავაჭიროთ ნებისმიერ ადგილას და creation mode-დან გამოვა, როგორც keys დაჭერის შემთხვევაში, რომელიც უბრალოდ მონიშნა სხვადასხვა ობიექტების. შემდეგი არის პირამიდა. ბროლდ ზომას ვაყენებთ და შემდეგ სიმაღლეს მაუსს რო უშვებთ. ერთხელ ვაკლიკებთ და დგება ის. შემდეგ ტიპოთ, ან ჩაიდანი, სფეროს მსგავსად უბრალოდ რადიუსი ყედება აქაც. პლეინი არის ორგანზომილებიანი ფიგურა ფაქტიურად, რომელიც არის უბრალო ოთხკუთხა ფორმა. ტექსტ პლუსი ძალიან იშვიათად თუ გამოიყენება რაიმეზე ტექსტი დასაწერად. რადგან ჩვენი მოდელერები ამას არ ვიყენებთ, ჯერჯერობით ამას არ გამოვიყენებთ, თუ დროთა განმავლობაში დაგჭირდა რაიმე, ამასაც ავხსნით დაწურულებით. ახლა პირველ რიგში, აქედან უმეტესობა არ დაგჭირდება, მაგალითად, როგორც ხედავთ, ეს ორი მსგავსია, ცილინდრი შეგვიძლია ამ მილად გადავაკეთოთ, მაგალითისთვის editable polish-ში გადავიდეთ. ორივე სახე მონიშნე ამის. ზემოთა და ქვემოთა. შემდეგ შეგვიძლია დავაჭიროთ inset. და ამის შემდეგ ორი ცალი, ორივე ისე მონიშნული და ამ ფეხ შემდეგ გადავაჭერ bridge და დაკავშირდა ერთმანეთს. ანუ ზუსტად იგივე მილი მივიღე ამითაც. ანუ ამით უკვე გავიგეთ, რომ ეს არ დაგჭირდება. ეს 3D Max-ში იმით არის, რომ მოდელერმა ვინც არ იცის კარგად, შეიძლება მაინც გამოიყენოს 3D Max-ში სხვადასხვა რაღაცეებისთვის. და მას შეიძლება უკვე დაჭირდეს მილი. შემდეგ პირამიდა. პირამიდაზეც იგივე შეგვიძლია თქვა. პირამიდი და შეგვიძლია გავაკეთოთ კუბისგან. დავაკოპიროთ ეს shift-ს ვაჭერ და წარმოვიღებ აქეთ და copy-ს ავირჩიე. ამასაც იგივენაირად editable polish-ში გადავიყვან. მოუნიშნე მის vertices-ებს. რა თქმა უნდა, modifier tabs შემდეგ ვიდეო კონტექსტებში ახსნით, ახლა უბრალოდ თვალსაჩინოებისთვის განახებთ ობიექტებზე მუშაობა როგორ ხდება. ვილდი გამოვიყენოთ და გვაქვს უკვე პირამიდა და დარეგულირება შეგვიძლია მისი. გოქს პირამიდა. ანუ არც პირამიდა არ გჭირდება, რომ გამოვიყენოთ.
კუბიდანაც შეგვიძლია დავიწყოთ მისი მოდელირება, რადგან ადვილია მას გაკეთებაც. Შემდეგ მოდის კონი და როგორც მილი გავაკეთეთ ცილინდრისგან, ცილინდრისგან შეგვიძლია კონიც გავაკეთოთ. შეიძლება უკვე მივხვდეთ ეს როგორ კეთდება. გავაკეთოთ მაგალითად რაი ცილინდრი. ერთი რაღაც არ ამიხსნე ახლა რასაც გამოვიყენებ. როდესაც ნებისმიერ ობიექტს ვქნით, მას აქვს სეგმენტები დაყოფის ვერტიკალურად და აი როგორც ხედავთ, height სეგმენტში უწერია 5, ეს შეგვიძლია ჩამოწვით დაბლა. ამით მეორედ გაგვედილდება ამის გადაკეთება კონად. შეგვიძლია ესეც გადავაკეთოთ ახლა editable polyt, მოუნიშნოთ მისი ვერტექსები. Ну, ველდი შეგვიძლია იგივე გავაკეთოთ, ან რადიუსი დავაპატაროთ და ველდი მერე გავაკეთოთ, რომ ველდში არ მოგვიწიოს დიდი ციფრების ჩაწერა. Და ველდი ახლა რომ გამოვიყენოთ, ეს უკვე გადაიქცა კონად. როგორც გვაქვს მეორე. ანუ არ გჭირდება არც კონი. სეგმენტების დამატებას დაგჭირდება, შეგვიძლია უბრალოდ ხაზები ავირჩიოთ. Editable polish. და connect-ით დავამატოთ სხვადასხვა ხაზები. Да мати функционирება აქვს ამას, რა თქმა უნდა. ანუ მოგოლეთ არ გჭირდება არც ეს. ჩაიდანი თითქმის არაფერში არ დაგჭირდება. ერთადერთ შეიძლება გამოვიღანოთ ეს გასატესტად ფერების დადების დროს, მაგრამ ვინაიდან ჯერ საერთოდ არ გადავდივართ ფერებზე, ჯერ უბრალოდ მოდელირება უნდა ვისწავლოთ და მე ფერების დადება. და სიმართლე როგითრათ ფერების დადებისაც არასდროს არ გამოვიღანებია ჩაიდანი. ამიტომ არ დაგჭირდება ეს. ცილინდრი, კუბი და პლეინი შეგვიძლია გამოვიღანოთ ასე ისევე როგორც სფერო. და დაგვრჩა რა? ეს მსგავსი ფორმა ცოტა რთულია მოდელირება თავიდანვე დავიწყოთ. ამიტომ ჯობია პირდაპირ ეს გამოვიყენოთ ცილინდრის მოდიფიკაციის მაგიერ. და ეს სფერო კი უბრალოდ უცნაური ფორმისაა და თუ კონკრეტულად ესეთი ფორმის რაიმე მოდელი გჭირდება, შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს. მაგრამ სხვა შემთხვევაში ნაკლებად გამოგვადგება. ამიტომ ყველაზე ხშირად გამოვიყენებთ სფეროს, კუბს და პლეინს. და რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე ხშირად გამოყენებადი არის ასევე ცილინდრი. და ეხლა თავიდან ავხსნი, მაგალითად, როდესაც ვქნით კუბს, აი აქ ხედავთ მის სიგანე, სიმაღლეს და სიგრძეს. შეგვიძლია ეს დავარეგულიროთ შექმნის დროს. შექმნის შემდეგ აი ამ მენიუთი მაუსს თუ დავაკლიკებთ ნებისმიერ ისარს და აქეთ კი ვატარებთ, სწრაფად არეგულირებს. შეგვიძლია დავაკლიკოთ თითოეულ ისარს და ინტერვალებით გააკეთებს ამას, ან პირდაპირ ციფრი შევაწეროთ და ისე დავარეგულირებთ. და თუ გვინდა მაგალითად რომ რომელიმე გვერდი იყოს 0, შეგვიძლია უბრალოდ მივუწეროთ 0. ან უბრალოდ მარჯვენა ღილაკი დავაჭიროთ ისრებზე და ისე 0 გახდება. ამის გარდა, როგორც აღვნიშნე, სეგმენტები აქვს თითოეულ ფორმას, თითოეულ ობიექტს და ამ სეგმენტებს ვარეგულირებთ აი აქედან. სიგანის სეგმენტები პირველი. ნოჯერ დავწეროთ 5. width სიგანის, მაგაც 5 დავწეროთ. და სიმაღლეც 5. კუბის შემთხვევაში სეგმენტების და მენიუს გამოყენება ნაკლებად აგვჭირდება პარამეტრების შეცვლა. ეს მენიუ უკეთესია გამოიყენოთ სფეროსთვის, რადგან სფეროს რეგულირება ბევრად რთულია მოდიფიკაციის მენიუში და ზუსტად უნდა მივუთოთ რამდენი სეგმენტი დაგვჭირდება და რა რადიუსი ექნება მას. რა თქმა უნდა, რადიუსი R ღილაკით შეგვიძლია დავარეგულიროთ, მაგრამ როგორც ხედავთ, ცენტრი არ არის მონიშნული ამ დროს. წინა ვიდეო გავუთხრეთ, როგორც აღვნიშნე, თუ ცენტრი არ გაქვთ მონიშნული, შეგიძლიათ კიდევ ერთხელ დააჭიროთ R-ს და ხა უკვე ცენტრით მოინიშნება და სრულყოფილად გაზრდის მის მოცულობასთან დაპატარებს. თორუს დონეზე ციგივე შემიძლია თქო, როგორც სფეროზე, ჯობი ამ მენიუდანვე დავარეგულიროთ, რადგან ბევრად რთულია ამის მოდელირებით დარეგულირება პირველადი სახის ყოველ შემთხვევაში.
და შემდეგ უკვე შეგვიძლია ეს ყველაფერი modify tab-დან შევცვალოთ. მოგლოდეთ. პირველი ობიექტების მენიუდან დაგჭირდება ალბათ ყველაზე ხშირად კუბი, სფერო, ცილინდრი და plane. სხვებზე ნაკლებად გადავალთ, ანუ ამ 4 რაღაცის გამოყენებით თითქმის ყველაფრის მოდელირებას შევძლებთ. ვინაიდან ჯერჯერობით ესენი არ დაგჭირდება სხვა მენიუს იარაღები, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში, შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, რომ ვისწავლოთ, არის modify tab-ი. საიდანაც უკვე მოდელირებას დავიწყებთ და ფაქტიურად ამ OA tab-ით რაღაცის შექმნით და შემდეგ მოდელირებით უკვე შეგვიძლია სრულყოფილი მოდელები შევქმნათ და შემდეგ ვიდეო კონტროლში უკვე დავიწყებთ მოდელირებას. ან პირველ რიგში მოდელირების პრინციპებს, რომ გაგვეადვილოს როცა გამოვალმაში მოდელირებაც. მადლობა ყურადღებისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმართა, მოგვიწონეთ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.